ციგნი ეს გახლავთ ქართული კაბალა მე ვიცი რომ სტერეოტიპი კაბალა რომ დაჟი სინონიმია არსებობს ამიტომ ჩვენ შეეცდებით დაუსხრიოთ დღეს ეს მითი ამიტომაც ციგნი დევს მაღაზიაში და არიყიდება იმიტომ რომ ქართული საზოგადოება ფიქრობს რომ ეს ის კაბალა რომელზეც ებრაელი მეცნიერები და ებრაელი კაბალისტები საუბრობენ ამ კაბალას შორის ამ ორ კაბალას შორის განსხვავება არის მაგრამ განსხვავება ნიუანსურია როგორც ფესსა და ვაზზე ამოსულ ყლორტ შორის დაახლოებით ეს განსხვავება თავის დროზე როცა ეგვიპტური იეროგლიფები გაიშიფრა სოფლიომ თავისთვის აღმოაჩინა იქამდე ისედაც საოცრებად მიჩნეული пирамидების სამშობლო ეგვიპტე. მას მერე რაც შუმერული თიხის ფირფიტები გაიშიფრა, მსოფლიომ თავისთვის დაინახა პირველად დაინახა შუამდინარეთი. მე ვფიქრობ და ქართული ხემატრიის აღმოჩენა, რომელიც 2014 წელში მოხდა, ქართული ხემატრიის აღმოჩენის შემდეგ ჩვენ ახლებურად უნდა დაგვენახა დიდი იბერია და მინდა გითხრათ რომ ჰემატრიის მეშვეობით მოხდა მისი ისტორიის რეკონსტრუქცია, გარკვეულწილად რეკონსტრუქცია და დიდი იბერია მთელი თავისი მშვენიერებით ჩვენ წინაშია. და მე მის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მონაპოვარს ქართულ კაბალას უბრუნებ დღეს ქართულ ხალხს. ეს მათი შემოქმედება, ეს დიდი იბერიის შემოქმედება გახლავთ. ეხლავე თავიდანვე ვიტყვი, რამისა კაბალა მსოფლიოს. მეცნიერების ყველა ფუნდამენტური დარგი, ასტრონომია, ასტროლოგია, მათემატიკა, მედიცინა, ქიმიაც კი აქედან იღებს სათავეს და უფრო მეტიც, მე მინდა ვთქვა რომ დღევანდელი ძირითადი რელიგიებიდან 6 რელიგია აქედან გამომდინარეობს. ანუ ქრისტიანობა, იუდაიზმი, ინდუიზმი, ბუდიზმი, ზოროასტრიზმი და მუსლიმანობა. ამდენადაც სრულიად ცხადია, ვინც შექმნა კაბალა, მან შექმნა მსოფლიო ცივილიზაციის პირველ საწყისები. ამიტომაც არის კაბალასთან დაკავშირებით ასეთი პრეტენზიები, ძველ ხალხებს აქვთ ეს პრეტენზიები, მაგრამ მათი პრეტენზიები ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნის იქეთ ვერ მიდის. ბერძნები ამბობენ, რომ მე-4 საუკუნეში შექმნეს მათ კაბალა და გაეცნენ ამას, ხოლო ებრაელი მეცნიერები თვითონვე აღიარებენ, რომ კაბალა მათ ქალდეაში მიიღეს მეძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეში. და იმის იქეთ კვალი იკარგება საუკუნეთა ბურუში, ასე ამბობენ ისინი. აი სწორედ ის კვალი, რომელიც ეგონათ რომ დაკარგულია, აღმოჩნდა ძველ ქართულში და ჩვენ შევძელით ქართული კაბალას არსეობის მტკიცება. რა არის ქართული კაბალა? ეს ოდნავ განსხვავდება იმ კაბალისტების საერთოდ გავრცელებული შეხედულებიდან, იმიტომ რომ თანამედროვე კაბალისტები თვლიან, რომ კაბალა ეს არის, მაგალითად მიხაილ ლაიტმანი წერს, რომ კაბალა ეს არის ბედისწერის შეცვლის შესახებ მეცნიერება. და ასე შემდეგ, ეს სერიოზული მეცნიერებაა, რომელიც ბოლო 2000 წელი ვითარდებოდა და ბოლოს გლობალიზაციის იდეოლოგიური საფუძვლებთანაც კი მივიდა. ქართული კაბალა ეს არის ცხოვრების წესი, ტრადიციები, მზის და მთვარის თაყვანისცემის მოძღვრება, სულის მარადიულობის მოძღვრება, რომელიც მისი დაფარვის მეთოდებსაც მოიცავს. როგორ არის ეს ყველაფერი ამოკითხული ჩვენს მიერ, ამაზე ოდნავ მოგვიანებით შევჩერდები, მაგრამ დაახლოებით ეს არის. ამდენად მას განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა და აქვს და
მას მე რაც კაბალა ქართული კაბალას არსებობა დამტკიცდა მე იმედი მაქვს რომ სტერეოტიპი დაკაბალება დაჟის სინონიმია საქართველოში დაიმსხვრება და კაბალა აღდგება თავისი წყინვალებით. ეხლა დაფარვის მეთოდებზე ვთქვათ 2-3 სიტყვა. მე მხოლოდ პირველ შემთხვევაში გავაკეთებ გათვლებს, დანარჩენ შემთხვევაში არ გავაკეთებ გათვლებს, იმიტომ რომ დრო დავზოგოთ და სქემები გაჩვენოთ მხოლოდ. თავი იყო ქართული ჰემატრიის არსებობის მტკიცება. ჰემატრია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაფარვის მეთოდია ბიბლიაში გამოყენებული და კაბალაში გამოყენებული. ებრაელებისთვის და ბერძნებისთვის მზე 8 თვალა, ქალდეაშიც მზე 8 თვალა და ღმერთის რიცხვი ამ დროს ამბანი უნდა გქონდეს რომ ჰემატრია შექმნა. ღმერთის რიცხვი არის 2-ჯერ 8-იანი 88 ან 3-ჯერ 8-იანი 888. 2-ჯერ ან 3-ჯერ მისი ამაღლება. ეს აღიარებული ფაქტია და ჩვენს გარეშეც ეს ყველაფერი დამტკიცებული იყო. მე მხოლოდ ის გავაკეთე რომ მე ჩავთვალე რომ ქართული მატრიცა ამბანი არსებობს და როდიდან არსებობს ჩვენ ამაზე ცოტა ხნის მერე ვისაუბრებთ და იგი არსებობს სულ მინიმუმ მეორე ათასწლეულის გარიჟრაჟიდან და ალბათ უფრო იქეთაც იქეთ მიღმიერი დროს ნუ დაუდებთ და აი მატრიციდან გამომდინარე ჩვენ შევეცადეთ ქართული ჰემატრიის არსებობის მტკიცებას თუ მზე 8 თვალა საქართველოში მზე და იბერიაში მზე 9 თვალა გახდათ ხომ ასია მასაზე და მე ღმერთის რიცხვი თუ იგივე კანონი ჩვენთან მოქმედებს ღმერთის რიცხვი უნდა იყოს 99 ან 999 და კაბალა ჰემატრია პირველ რიგში ღმერთის სახელების შექმნისას გამოიყენებოდა ეს ცნობილია ებრაელი კაბალისტები ამას ძალიან კარგად განმარტავენ და მაშინ თუ ჩვენ ვიპოვით სიტყვას რომელიც თან ღმერთს აღნიშნავს და თან 99 იქნება ან 999 მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ქართული კაბალა არსებობს და მართლაც არსებობს მეგრულში სიტყვა ღმერთი რომელიც გამოითქმის ასე ხორონთი იბრუნის ნიშანი, სახელობით იბრუნის ნიშანი უნდა დააგდეს, სიტყვა წფელობით ბრუნვაში უნდა იქნეს დაყენებული, ანუ ღორონთი უნდა ვიანგარიშოთ. ჰემატრია ნიშნავს ის ასოს გადაყვანას რიცხვად. ასოს ხომ აქვს თავისი რიგითი ნომერი, ვთქვათ, ასო ა პირველია და რიცხვ მნიშვნელობით ერთია. ასო კ მაგალითად მე-11-ია და რიცხვ მნიშვნელობით 20-ია და ასე შემდეგ მე 10-ულობით მატულობს მე 100-ულობით ეს მატრიცა არსებობს და ვიწყებთ ახლა ჰემატრიის გამოთვლას ებრაელებში ჰემატრიის 75 ალგორითმია ცნობილი 100 რო გადადის რიცხვად ამის 75 სხვადასხვა ვერსია აქვს ამიტომ აი მათთან დაკაბალება დაჟის სინონიმი. ხოლო ქართულში სულ 25 წესის აღდგენა მოახერხე და ქართული ჰემატრია მარტივია, სადა და ძალიან ადვილად გამოსათვლელი. გ 25 ასოა, ო მე-16, რუ მე-19, ო მე-16, ნუ მე-14, თუ 9. და ყველაზე მარტივი ალგორითმი გამოვიყენოთ. შევკრიბოთ ესენი. ოთხმოცხრამეტი ხ 7-ს ნიშნავს ო 70-ს რ 100-ს ძველ ამბანზე ვსაუბრობთ ჩვენ ვსაუბრობთ ქართულ ასომთავრულზე 70-ს ნუ 50-ს თუ ისე 9-ს შევკრიბავთ და
ხებულობ 999-ით. ამდენად აქ ივანე ჯავახიშვილის პირველი ტომი, სადაც წერია, რომ ღორონთ შექმნილია სიტყვა ღორიდან, თავდება ბატონმა ივანემ არიცოდა ხემატრიის არსებობის შესახებ, ეს ხელოვნურად შექმნილი სიტყვა და შექმნილია ქართველი იბერიელი ქურუმების მიერ. Da მისი შემთხვევისთვის ალბათობა 100 მილიარდში ერთია. Ხანდახან მეკითხებიან აი ეს ერთი რო იყოს, ამას ენათმეცნიერების სვამენ ასეთ კითხვებს, იმიტომ რომ ალბათობის თეორია არიციან. 10000-ში რო ერთი რო არის, იქ უკვე დამტკიცებულად ითვლება. Მაგრამ 100 მილიარდში ხომ წარმოგიდგენიათ. Ხოლო ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში კითხეს, შენ ეს მხოლოდ სამეგრელოსთვის დაგიმტკიცებია. Თქვენ აიღეთ სიტყვა ქრისტე, დააჯამეთ, 99-ს მიიღებთ. Აიღეთ სიტყვა მამაღმერთი, დააჯამეთ, 99-ს მიიღებთ. Აიღეთ სიტყვა დღესინდელი, დააჯამეთ, 99-ს მიიღებთ. ხევსურეთში ქავთაება. Აიღეთ სიტყვა ელიოხიმი, ბიბლიაში ღმერთის სახელი, ისე 99-ია. ქართულ სინამდვილეში ორი რიცხვი აღნიშნავს ღმერთს. ერთია 51, მეორე 99. მთელი ღმერთთა პანთეონი ამ ორ რიცხვზე დაჯდა. 51-ია ღერბეთ სვანური, ნანილ ქავთაება სვანეთში, 51-ია მარიგე ხევსურეთში, 51-ია კვირია მთაში და 51-ია ადონაი და ასე შემდეგ. Ratom ori. Imitom ori batonebo, rom chven diophizitebi vart da ara 19 saukunidan ki ara vart akhali tsentagis diophizitebi, aramet tavidanve viqavi diophizitebi, mashi rotsa Khriste jer ariqo movlenili, chven taqvas tsendit or natops tanabrat mzesa da mtvares. Da ertitsa dedatsa და მისი ორი შვილი მზე და მთვარე. სწორედ ამიტომა გურიაში ქალს ცას რო ეძახიან და ცარიციებს რო ეძახიან სამეგრელოში ცის ასულებს. მოკლედ, აქედან გამომდინარე, ხო, ეხლა ეს 51 და 99 შემთხვევითად არ გაჩენილა. Ამას მე ღმერთის კონსტანტები დავარქვი და 51 არის ყველა პირამიდის წახნაგის დახრის კუთხე ფუძის მიმართ. ამას პირამიდების კონსტანტა ქვია, რომ უნდა დაეშენებინათ მაღალი პირამიდა, მაშინ ფუძეს დიდს უკეთებდნენ, იმიტომ რომ წახნაგი აუცილებლად 51 გრადუსზე უნდა ყოფილიყო დახრილი. ეს 51 აგერ ქალბატონი ციცი გვიზის და კარგად გვეთქვის, რომ ეს 51 არის მოპოვებული ასე. დედამიწის ღერძზე თუ გავატარებთ ღერძს და სამკუთხედს ავაგებთ, რომ წვერო კონდეს თვარის ცენტრში, მაშინ მივიღებთ სამკუთხედს, რომელსაც ფუძესთან 51 გრადუსიანი კუთხე ექნება. ამიტომაც ეწოდებოდა მას უფლის სახლი, ციური სახლი და ასე შემდეგ. ამაზე კიდე ვისაუბრებთ. აი, ამ შესავლის მერე გადავდივართ იოანე ზოსიმეს. ეს ყველაფერი იოანე ზოსიმეთი დაიწყო, იმიტომ რომ ხემატრიაზე მითითება იოანე ზოსიმეს ხელნაწერში არის. იოანე ზოსიმეზე გადავდივართ და მისი მოკლე შინაარსი ასეთია. ქართული უფლის ენა, კომენტატორები გახლავან ალექსანდრე ცაგარელი, ვინც იპოვა, კორნელი კეკელიძე და პავლე ინგოროყვა და მისი შინაარსი ასეთია, ასე განმარტეს. ქართული უფლის ენა სხვაზე აღმატებული და უკეთესი, მეორედ მოსვლის ჟამს ღმერთი ქართულად განიკითხავს. და ის რომ ეს ასიაო, მოწამეთ წარმოგითხარ 100 ესე წელი ამბანისაი. რომ დავაჯამებ თამათ, მოწამეო 100 ესე წელიაო.
რა თქმა უნდა ქართულმა ენათმეცნიერებმა ვერ გაიგო რას ნიშნავდა 100 ესე წელი და ზოგმა 100 ესე წილი ჩაასწორა მოკლედ სამი ხელნაწერია იოანე ზოსიმესი აღმოჩენილი და სამივეში წერია რომ მოწმეო 100 ესე წელიაო რომ ქართული უფლის ენაო დააჯამოთ ი არ უნდა ჩავთვალოთ ეს 21-ია რიგით ნომრებში ეს 30-ია ეს 48-ა პირველ შევკრიბავთ 51-ია სამივე შევკრიბავთ 99-ია ის რომ ქართული უფლის ენა ამის მოწმე ყოფილა თურმე იესო ქრისტე იესო 51 გახლავთ ქრისტე 99 გახლავთ ამაზე დიდი და ლამაზი დასასრული იოანე ზოსიმეს ხელნაწერისა არ შეიძლებოდა არსებულიყო. აი ასეთი რამ არის იოანე ზოსიმესთან დაკავშირებით. ხომ წარმოგიდგენია ამის მერე რა შეიძლება მოხდარიყო ქართულ ენათმეცნიერებაში? იმიტომ რომ ვისაც ყველა დისერტაციაში იოანე ზოსიმეს ხელნაწერი გაშიფრულია და იქ რაღაცებს აღიარებენ. ამ დროს ყველა ხელნაწერი დაახლოებით ყველა ხელნაწერში 100 ესე წელი სრულიად ცხადად წერია. ახლა სანამდე ვრცელდებოდა ეს ცოდნა სივრცეში და დროში. დაახლოებით მე-19 საუკუნეში ბაბილონში ერთმა ინგლისელმა ინჟინერმა ჩახატა ეგრეთ წოდებული ბაბილონის გოდოლი, რომელიც არ იყო ის ბიბლიური ბაბილონის გოდოლი. უბრალოდ გოდოლი იყო, რომლის სიმაღლე იყო 99 მეტრი. მე ეს არც ვიცოდი, ზურაბ კაცელაშვილის წიგნი გამოვიდა, სადაც ეს მონაცემები არის. პირველი, ხო, ამ ბაბილონის გოდოლზე 365 კიბე იყო. და ბოლოს მას ჰქონდა კოშკი ადგას, რომელსაც ქვია საჰარე, როგორ ჩანს საჰარე, იმიტომ რომ იქ ღმერთთან შეხვედრა ხდებოდა, ხოლო სართულების სიმაღლე ასეთია: პირველი 33, 18, 6, 6, 6, 15, 6. ხო, და ბოლო კოშკის სიმაღლე სავარაუდოდ 9, ისიც გაყოფილი 2-ად, 6 და 3 გუმბათი. ეს კოშკი მე-19 საუკუნეში დაანგრიეს, მაგრამ შემორჩა ზუსტი ანათვალი ინგლისელი მეცნიერისა და რას იძლევა ის? აშენებული არის მესამე 1000-წლეულის გარიჟზე. 5000 წლის წინათ, სუ მინიმუმ. და რას იძლევა? შეხედეთ, პირველი 2, 51, პირველი ყველა ერთად 99 და ფარული რიცხვები უნდა ვიანგარიშოთ. ფარული რიცხვის ანგარიშის წესი კიდე ცალკეა. ვთქვათ, ეს 33 რო არის, 1-დან 33-ამდე ყველა რიცხვის ჯამი. ასე ითვლება ფარული რიცხვი, ასე რომ გათვლით 999. აი ბატონებო, ის ცოდნა, რომელიც იოანე ზოსიმემ მოგცა, ძველი წელთაღრიცხვის მესამე 1000-წლეულის ზიქურათში არის დაფიქსირებული. ეხლა რა ხდებოდა მათ იქ? ეს ცოდნა რომ მოიპოვეს, ჩვენთან კავშირი არის თუ არა? რა თქმა უნდა, ეს ის ხალხია, ის იბერები არიან, სანამ სემიტები შემოვიდოდნენ. სემიტები შემოდიან აქ, ვანდერვალდენის წიგნი უნდა წაიკითხოთ და ნახოთ, სემიტები შემოდიან, ნელ-ნელა შუმერულს განდევნიან, ეუფლებიან მთელ მათ ცოდნას, ამბანი გამდმოაკ და ასე შემდეგ. ეს გაცილებით ძველი ინფორმაციაა და ამიტომ იყო ასე დაპირისპირება, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ დღეს ეს კარგად იქნება გააგებული და
ჩვენ დავინახავთ რომ ის სოდნა რომელიც იოანე ზოსიმე მოგვაწოდა მოდის ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულიდან. ამიტომ გავრცელების ტერიტორია ბაბილონი და დრო მესამე ათასწლეული. ამ სახარეში ზემოთ რომ კოშკი იდგა, იდო ოქროს ტახტი, ოქროს მაგიდა და წელიწადში ერთხელ ქურუმი, უმაღლესი ქურუმი აივლიდა ამ გზას 365 კიბეს და ღამის 12 საათზე 19 ივლისს ეს სწორედ ელიობაა, ელიობა თენდება, ახალი წელი თენდება მთელი ბერიაში, წარმოთქვამდა ერთადერთხელ სიტყვას, რომლის წარმოთქმის უფლება ჩვეულებრივ მოკვდავებს არ ჰქონდათ. ქურუმიც კი წელიწადში ერთხელ ამბობდა ამას: ელ, ღმერთო, და ის ელ ძველ ქართულად და ქართული ამბანით 365-ს მოიცავს ხემატრიულად. აი რას ნიშნავდა ის, მაშინ ჩადებული იყო კალენდარი და იმიტომ წარმოთქვამდა ელ, რომ მზის გარშემო დედამიწამ წრე შეკრა. ამას ნიშნავდა ეს ყველაფერი. და ახლა ეს ელ სუფიქსი, რომელიც ღმერთია და ღმერთის სახელია, ჩადებულია სიტყვაში წელიწადი, ჩადებულია სიტყვაში წელი და აქედან მომდინარეობს ეს ყველაფერი. ამას იოანე ზოსიმეს გაშიფრასთან დაკავშირებით თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ და ძალიან ხო არ დაგალეთ. და რა მოხდა? დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში მეფე არტაგის დროს, როცა პომპეუსი შემოვიდა, საქართველოდან გატანილი იქნა ოქროს ტახტი და ოქროს მაგიდა. მისცეს პომპეუსს, რომ თავი დაენებებია იბერიისთვის. ფაქტობრივად მან წაიღო ის, რაც იმ ზიკურატში, ბაბილონის ზიკურატში ზემოთ სახარეში იდო. ფაქტობრივად დრიტა წაიღო ღმერთთან დაკავშირებული. აი ეს უკვე არტეფაქტია, ეს ყველაფერი დაფიქსირებულია ზურაბ კაცელაშვილის წიგში, მაგრამ რიცხვებია დაფიქსირებული, ხოლო რას ნიშნავს ეს რიცხვები, ამაზე არაფერი არ წერია, იმიტომ რომ ბატონმა ზურაბმა, რომელიც საზოგადოებრივ მონაწილეობს, არაფერი არ იცის ქართული ხემატრიის არსებობის შესახებ. ეხლა ეს ყველაფერი უკავშირდება ამირას. თქმულებაზე მე დავწერე წიგნი უძველესი იბერიული წმინდა თქმულება, სადაც ვადასტურებ, რომ პირველი წმინდა თქმულება, რომელიც კაცობრიობამ შექმნა, იყო ამირანი. ეს ძალიან დიდი პოლიტიკური მნიშვნელობის საკითხი იყო და სტალინს, როცა დაჭირდა, მიიწვია ქართველი მეცნიერები და უთხრა: დაადგინეთ ამირანის დათარიღება, გააკეთეთ ამირანისთვის. და სამწუხაროდ მაშინ ჩათვალეს, რომ ჯერ გილგამეში უნდა ყოფილიყო. გილგამეში მესამე ათასწლეულია და იქ სემიტური ვარიანტი ეგონათ იმ პერიოდში და მერე შუმერული აღმოჩნდა უფრო ადრინდელი. მეოთხე ათასწლეულის შუა წელის შუმერული ჩანაწერი აღმოჩნდა და რუსული დამწერლობით და ჩვენმა მეცნიერებმა ჩათვალეს, რომ ჯერ გილგამეში იყო, მერე ამირანი და ძველი წელთაღრიცხვის 2500 წლით დაათარიღეს. პროზაული ნაწილი, ხოლო ლექსისმიერი ნაწილი ძველი წელთაღრიცხვის 1500 წლით. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ერთ ფრაგმენტს იმისა, რომ ჯერ ამირანი იყო და მერე იყო გილგამეში. ეს ყველაფერი ეხლა რასაც გეტყვით, დასაწყისი ეკუთვნის ბატონ ნიკო მარს, დასასრული ეკუთვნის ალიკო ცინცაძეს. ეხლა ნიკო მარმა
ყურადღება მიაქცია და მისი აფეთური თეორიის საფუძვლად გამოიყენა 2/3 ღმერთი იყო იგი, 1/3 კაცი. გილგამეში ნახევრად ღმერთი იყო და ნახევრად კაცი. Da amas miyaksiya quradreba da aseve arsebobs erti chanatseri svanuri rotsa dals mutseli atkivdeba amiranze pegzimedari da amodis monadire da ese ubneba gamiceri mutselio samitvis qrma amoiqaneo სამითვე დეკეულის ფაში ამყოფეს სამითვე ხარის ფაში და ღმერთი და გდევგმირი გაიზდება. ხომ ასია? ეს ხმულების ეს ვარიანტი ცნობილია. მაგრამ ყურადღება არავის არ მიუქცევია იმაზე, რომ თუ დედის საშოში სამითვე იყო, ესე იგი 1/3 ადამიანი ყოფილა იგი და თუ ნიკომარმა თქვა, რომ ხარის დეკეულის ფაში და ხარის ფაშიო ღმერთთა დამაღლებაო. Maşin gamodis ro 2/3 ღმერთი ყოფილა იგი და 1/3 კაცი. Ai ეს სქემა პირდაპირ გადატანილია გილგამეშ. Ეს ნიშნავს რომ ჯერ ამირანი არსებობდა, მერე გილგამეში შეიქმნა. Ეხლა კიდე რა მნიშვნელობა აქვს ამას? Თუ ღმერთის რიცხვი 999-ია, მისი 2/3 666-ია ადამიან ღმერთის რიცხვი ძველ იბერიაში. ამიტომაც იყო იმ სართულებს შორის 6-6 და 6. ეს იყო ადამიან ღმერთის რიცხვი, ხოლო ის რაც ბიბლიაში წერია, ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში დაიწერა, ხოლო მეოთხე საუკუნეში კანონიკურ ტექსში, ბიბლიის კანონიკურ ტექსში შევიდა. ამდენად 666 ადამიან ღმერთის რიცხვი გახდა, სწორედ ამიტომაა ფარნავას რო დააჯამებთ, პირდაპირ მიიღებთ 666. 666 ტიტანის რიცხვია ბერძნულ მითოლოგიაში. ტიტანები კიდევ ატლანტიდასთან არიან დაკავშირებული. ესე იგი გილგამეში ამირანი, ტიტანი, ეს ერთდაიგივე ღმერთების პანთეონია და ატლანტიდას უკავშირდებიან. ახლა როგორ გადადის ეს პოლიტიკაში? ახლა დავინახავთ ამას. ის რომ სამითვე დედის საშოში უნდა იყოს, სამითვე დეკეულის ფაში და სამითვე ხარის ფაში, სიტყვა ფაში ლიტერატურული ვარიანტია, ხოლო მეგრულში აქ მეგრელები ყავს და არ მათქმებინებენ ტყუილს და სვანურში იგი იწერება როგორც ფაში. რა არის ეს? აში არის შუმერულად ერთი. ებრაელი მეცნიერები წერენ, რომ ყველაზე დიდი საოცრებაო შუმერული ერთიაო. იმიტომ რომ მასში ღმერთების კოდიაო. და მართლაც ასია, ამიტომაც მონაწილეობს, მე ახლა დროის სიმცირის გამო არ დავიწყებ იმ კოდზე ლაპარაკს, რომელიც ღმერთშია. ამიტომაცაა სიტყვა ღმერთში ერთი ჩადებული შიგნით. ის ისე არ იქნებოდა ეს ხელოვნურად შექმნილი სიტყვა. ამდენად ეს შუმერული ერთია. და ამათი ჯამი 51-ია. ხოლო ქართული ამბანის მიხედვით ანი სახელდება 51-ია, შინი სახელდება ისევ 51-ია. ეს ყველაფერი ერთიანი სქემა იყო და აქედან გამომდინარე შეიქმნა ფაში, ეს იყო ღმერთთა დამაღლებისთვის საჭირო, ღმერთთა ადამიანისთვის, რომ ღმერთთა დამაღლებულიყო ფაში უნდა მოხვედრილიყო, ხოლო ქართულ ზღაპრებში ღმერთამდე აყავს ადამიანი, მზემდე აყავს ადამიანი ფაშგუნც, არა ფასკუნჩს. არამედ თავდაპირველ ვარიანტში ეწერა ფაშგუნდი.
ეს უკავშირდება კაბალას და როგორ უკავშირდება ოდნა მე ვიტყვი და სიმწვანეს, ბალახს, კლავგანახლებას, ახლადშობას და აქედან გამომდინარე ეს სიტყვა მიაქვს ჩვენგან რომს და წვანეს კეპლების სახით ინახავს, ხოლო შემდეგ გაუგუღმართებული ეს სოდნა აღმოჩნდება არიული თეორიის საფუძველზე, საფუძველი და რომი და მუსოლინი მასზე ქმნის სიტყვას ფაშიზმს. ამ დროს ეს არასწორი გაგება იყო ნათობთა თაყვანისცემის, იმიტომ რომ იბერიელები თავიდანვე თანაბრად სცემდნენ თაყვანს მზესა და მთვარეს, ერთი ცა მისი ორი თანაბარი შვილი, მზე და მთვარე ასე იყო წარმოდგენილი, ამიტომ ამ ამაღმერთი და ძეღმერთი ორი თანაბარი, ორი ფაქტობრივად თანაბარი რამ. მზე უპირატესია, მაგრამ მთვარეც იქვე არსებობს. აი დაახლოებით ეს იყო. ეხლა ეს ბოლი იხსენიება ჰომეროსთან ძველი წელთაღრიცხვის მეცხრე საუკუნეში და შემდეგ გადმოა ვეფხისტყაოსანს და ეხლახან დაამთავრე წიგნი ჰემატრია ვეფხისტყაოსანში და საერთოდ ფიქრობ რომ ჰემატრიის გარეშე ვეფხისტყაოსანს როგორ კითხულობდნენ ცოტა გაუგებარია, იმიტომ რომ ძალიან ჰემატრიულად გაძეძგილი ნაშრომია. ეხლა რა შეეხება ეს ყველაფერი კაბალას უკავშირდებოდა, ამირანი კაბალადან მოდიოდა და ქართულში აღმოჩენილია უძველესი ფუძე კაბალასი, სვანური რკაბ დაფარვა რკაბ. მერე აქედან იქნება სიტყვა კაბა, ისევე საფარველი, ხოლო აქედან იქნება კაბალა, ლა. ეხლა გაჩვენებთ რიცხულად როგორ არის. კა არის მარადიული სული, რომელიც ერთია, ამიტომ კა ცალია ქართულში, კაკა გემრიელია რაღაცა ასეთია ბავშვებისთვის, კა ეგვიპტურ სამყაროში სულს აღნიშნავს, ხოლო ბა, ბა ხორციელებაშია, თვალის შავია, რო გაახელ თვალს, როგორც კი ხორციელებაში გადმოდიხარ, უკვე თვალს ახელ, ესე იგი საწუთროს შვილი ხარ. და ამიტომაც კა და ბა რიცხულად ერთდაიგივეა, ტოლობა. კა 20-ია, ა 1, 21. 1 ცა 2 შვილი. ბა ისე 21 ჩაწერა პოზიციურად. 2 1 21. ტოლი 1 შეკრებითი მეთოდით, მეორე პოზიციურად. ისინი ტოლები არიან. მაგრამ 1 რეალობაში აღნიშნავს ამას, მარადიული სულია კა, ხოლო ბა ბა მხოლოდ ხორციელებაში, ხორციელებაშია მისი ასახვა. ამიტომაცა როცა ადამიანი იბადება, იგი საწუთროში შემოდის და მას ქვია ბა და ბაია და შემდეგ როცა კვდება, იგი ლარა არის, ლაწრეა. 31 ასოა ლ, 30-ია და 1, 31-ია წრის ნიშანია. კაბა ნიშნავს კადან გამოსვლა და ხორციელებაში შემოსვლა. ლაწრეა უკან დაბრუნება. ფაქტობრივად როცა კვდება ადამიანი, იგი უკან ბრუნდება. კა შობა არ ხდება. კა ერთია, მარადიული სულია. ხოლო ბას შობა ქვია, შობა ხდება და მას ქვია ბავშვი. დიახ, მან ბავშვა, ბავშიშვა და ხო, აი როგორ იქნებოდა ძველი ქართული. და აქ ჩანს რომ ესა სულის მარადიულობის მოძღვრება.
Garda amisa kabaladan çuven viğept. Sıtaratçız borda var. Kami tarabas kabalası romalsat kuryaşı da gansak utrebit kabadokiyaşı kuyak kabalakı. Kabalakı iko tavsa buravi kurumebis imitom şavatunda konuda tavirom misi azrebis takit kuar moktar iko asebe sitburi efekti unda kopilikoro kontakti şezleboda და ამიტომაც იყო კაბალახი და მასში არის ასევე ბალახი ანუ მოლი მარაცვანი მოლი აი სულის მარადიულობა როგორ არის მასში მოცემული ეხლა კაბალას ფარული რიცხვია 150 ერთიდან ფარული რიცხვი ანგარიშდებასე ესა მე 11-ი არსო 1-დან 11-მდე ყველა რიცხვი ჩათვლით ჯამია 66 ეს 1-ია ეს 1 და 2-ია 3-ია ეს 1-ია ეს 12 მე 12-ია სულა და 78-ია ეს 1-ია შეკრიბავთ მიიღებთ 150 ამიტომაც ქვია მას ასერგასი 150 სპეციალური სახელი აქვს ერგასი და ასერგასი ორ სიტყვას ქვია რიცხვებში განსაკუთრებული რამე და იგი არის ორი რიცხვის ჯამი 51-ის და 99-ის ღმერთის ღვთაებრივი რიცხვის და კაცებრივი რიცხვის ჯამია. ამიტომაც ქვია კაბალას უფლის სახლი და უფლის სამყოფელი. ამიტომაც ეს ყველაფერი უკავშირდება ციურ ტაძარს, რომელიც ურუკში იყო აგებული და ერქვა ეანა. ეს 51 5 და 1, ესეც 51 ციური სახლი იქ ღმერთის ღვთიურობა არ არსებობდა. მე მინდა ზოგადი მიმოხილვა დავამთავრო და რადგან განსაკუთრებული დღეები არის მიუძღვნა ამ მარხვის პერიოდს. მარხვა დიდი ხუჩაბათიდან იწყება მას მეგრულში ჩააშხა ქვია ცის დღე. Სწორედ ის დღეა, როცა ამირანთან მოფრინდება ყორანი და ღვიც უკორტნის, ცააშხას ფარული ცროი ანგარიშებთ, 999 გამოდის. ამის მერე დგება მეგრულში ობიშხა უჩა, შავი პარასკევი. ეს ის შავი პარასკევია, როცა ადამი და ევა გამოაძევეს 64-დან ხოლო მერე ტრანსფორმირდა ეს ყველაფერი წითელ პარასკევში და რომელიც ოფთან არის დაკავშირებული უკვდავებასთან არის დაკავშირებული როცა გამოაძევეს იმ წუთში გაჩნდა უკვდავების მოთხოვნილება სწორედ იმ დღეს ხდება უკვდავების მოთხოვნილება და ქრისტე ამბობს სიტყვებს ელი ელი ლამა საბაქტანი ასულია ჯვარცმა უნდა მოხდეს მაგრამ სანამ ამას გავაგრძელებდე ვთქვათ კიდევ ერთხელ დაბრუნდეთ კაბალასთან და ამირანთან მასში არის ასეთი სტრიქონები ეს დაწერილია ძველი წერდაღრიცხვის 1500 წელს მასში არის ასეთი სტრიქონები საღამაროსა კაბასა 7 დღე უნდა მზიანი 7 კვირეული საპონი 17 კოკა წყლიანი ამას საბჭოთა მეცნიერება კითხულობდა ასე რომ ყამარს დიდი კაბა ჰქონდა რომ მას ჭირდებოდა დიდხანს რეცხვა და დიდხანს გაშრობა და ამის იქით საბჭოთა მეცნიერება არ წასულა ამ სტრიქონებთან დაკავშირებით ამ დროს
kamari marto kalis saheli araris, igi aris tuaris saheli dialektevshi, chven dialektevshi tsasia da aseve kamari tuaris sahelia tuarstebi turkulshi, arabulshi da kaba Kaba უძველესი სახელია კაბალასის საწყისი, ესე იგი თვარის თაყვანის სემაზია საუბარი აქვს და მოდი 7 დღე უნდა მზიანი თავი დავანებო ჯერ ამ სტრიქონებს და განვიხილოთ 7 კვირეული საპონი 17 კოკა წყლიანი 17 კოკა წყლიანი და წყლით განწმენდა ხდებოდა კაბალაში მაგრამ 7 კვირას ხდებოდა ანუ 7 ჯერ 7 49 დღე 49 დღე განწმენდა რამეს ხომ არ გაგონებთ რა თქმა უნდა დიდ მარხვას მაგრამ მაშინ რა არის ისა რა ქვია 7 დღე უნდა მზიანი 7 დღე მზიანი სწორედ ისაა დიდი მარხვის მერე ფცხინვალე 7-ეული რო დგება აი ფაქტობრივად ჩვენს წინაშია დიდი მარხვის ჩანასახი და ეს ძველი წელთაღრიცხვის 1500 წელს იქამდე სანამ იესო დაიბადებოდა და მოევლინებოდა ამ ქვეყანას აი ხალხი რომელმაც შექმნა ის სულიერი იმპულსები რომელმაც კაცობრიობა შეცვალა და მოიყვანა ქრისტეშობა აი ვინ იყო ამ ყველაფრის შემოქმედი ეხლა დაუბრუნდეთ მის მიერ ნათქვამ სიტყვებს ელი ელი ლაბა საბაქტანი ელი ღმერთის სახელია და კალენდარია და სხვათა შორის მთელი სემიტური სამყარო ამბანის მისი ფინიკიური ამბანის პირველადობას ელ ღმერთს უკავშირებს და რომ აი ელ ღმერთი გამოჩნდა ძველი წელთაღრიცხვის 1800 წელს და ის 800 წელს და ეს ჩანაწერი ელ ღმერთთან არსებობს ამ დროს ქართული ამბანი არსებობს რადგან იგი კალენდარია ესე იგი ისე კალენდარს ვერ შექმნიდნენ ხო გასაგებია ეხლა ელი ელი ლამა საბაქტანი ლამა საბაქტანი ქალდეურად ნათქვამის სიტყვებია და იგი არ იცვლება ყველა რედაქციაში ქართულში რუსულში და ყველგან გადადის ერთ და იგივე მაგრამ მხოლოდ ქართულში და ქართული ამბანით ესე იგი ქალდეაში ქართული ამბანი ჰქონდათ ხდება მისი ანგარიში იგი ყველა ვარიანტში იძლევა ერთ და იგივე რიცხვს 926 ყველა ვარიანტი აქედან ლამას რიგითი ნომრი დათვლი რიცხვნიშნულობით დათვლი ყველა ვარიანტი ერთ და იგივეა და ისმება კითხვა რატო 999 ხო უნდა ყოფილიყო მაგრამ იესო ქრისტე ჯერ არ არის ღმერთი ჯერ ის მხოლოდ ჯვარს აცვეს მას ამისთვის ჭირდება აღდგომა აღდგომა 63-ა და 999 ხდება ამიტომ ჩემ ნაშრომზე დაყნობით მე ვფიქრობ სავსებით სწორად თქვა ლევან ღვინჯელიამ რომ აღდგა უნდა ვიხმაროთო და არა აღსდგაო სწორედ ასეა გარდა ამისა 63-ს იძლევა კვირა ის დღე კვირა იყო კვირა ქვია ძველ ქართულში 63-ს იძლევა ძმარი იმიტომ რომ მას ძმარი ასვეს და ნაღველი 63-ს იძლევა მოკლედ ეს ყველაფერი როგორც კი შეერთება როგორც კი იგი აღდგება მაშინ ღმერთის რიცხვი 999 ფიქსირდება აი ამ განწყობით მინდა მოგილოცოთ მოალი აღდგომა და დაასრულოთ ჩემი ლექცია თუ თქვენ გაქვთ შეკითხვები მე მზად ვარ გიპასუხოთ ამასთან მუსლიმანობა ძალიან არის დაკავშირებული. მე მქონდა ბედნიერება ყურანი მიმეღო ერთი კარგი ქართველის მეცადინეობით და მასში ძალიან სერიოზული კვალი
იყვე თება მუხამედი 99 მოკეთ 99 ეს ყველაფერი ერთიანი სივრცეა ერთიანი ცოდნა და უბრალოდ ამას ყველაფერს შესაბამისი ტექნიკა შესაბამისი მხარდაჭერა ენათმეცნიერები ჭირდება და ჩვენ დღეს ვიმყოფებით არარეგულარულ სიტუაციაში როცა ფონდებშიც კი აღმოვაჩინე რომ სამი განცხადებაა შესული ჰემატრიის დაფინანსებაზე ისინი თურმე ჰემატრიას ირკვლევენ აი დაახლოებით ესე სიტუაცია როგორც კი შესაბამისი ოდნავ საწყისი იქნება ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობას დავიწყებთ და მე მინდა გითხრათ რომ სწორედ ეს მოსაზრება გამოთქვი ერთ-ერთ სატელევიზიო ინტერვიუში და მერე დამხვდნენ და მითხრეს რომ იცით ალბათ კარგიც გააკეთა ამით კიდევ უფრო დაფარაო იმიტომ რომ განდობილების საქართველოში მე-19 საუკუნემდე არსებობდნენ მე-20 საუკუნის დასაწყისშია კავკასიური იოგა ჩაწერილი გრაფი კოლონა ვალევსკის მიერ და იგი საქართველოს თაში ავიდა და კავკასიურ განდობილებს შეხვდა ამდენად შეიძლება ეს საფრთხე არსებულიყო გარდა ამისა წიგნი რომელიც მე დავასრულე მთავრდება აკაკი წერეთლის ლექსით რომელიც მომაწოდა ბატონმა გია პარკაიამ და მაში ზეპირად არ მახსოვს მაგრამ ასეთი სიტყვებია იმასო რასაც გარეთ ვეძებდიო თურმე შიგნით კონია კერის პირას დაფრულიო ჩვენს წინაპრებს ჩვენთვის დაუტოვებიათ შეუკრავთ მზით და მთვარით ესე იგი იწოდენ განდობილები იყვნენ მე ამაში ეჭვიც არ მეპარება რადგან 300 არაგველი 300 და არა 299 და 9 ისე რა ქვია 9 ძმა ხერხეულიძე ყავს და ასე შემდეგ. ესე იგი განდობილების ცოდნა არსებობდა. მე პირიქით მინდა ვთქვა დღეს ამ წიგნის გამოტანით ფიქრობ დადგა დრო რადგან გლობალისტების ერთ-ერთი თეორიული საყრდენი გახლავთ ებრაული კაბალა და რადგან მიგნებულია ქართული კაბალა რომელიც მისი ფესვია მაშინ დადგა ალბათ დრო რომ როგორც ებრაელებს აქვთ კაბალისტიკის საერთაშორისო აკადემია ცენტრი ისრაელში საქართველოში შეიქმნას კაბალისტი იბერიული კაბალისტიკის აკადემია არქაული აკადემია რომელიც ასეთივე ფუნქციებს იკისრებს და პარალელურად იმუშავებს და ითანამშრომლებს აი ეხლა მინდა გითხრათ რომ ჩვენთან არის კაბალისტი კი და არსებობს საქართველოს ხო მე ისიც მინდა გითხრათ რომ სანამ აქ კაბალისტების ჯგუფები არსებობენ საქართველოში მაგრამ სიტყვა კაბალას სატელევიზიო ხსენებას ვერავინ ვერ ბედავდა იქამდე სანამ ჩვენ ამაზე არ დავიწყეთ წერა და მე ვფიქრობ ახლა ამის დამალვას რაღა აზრი აქვს პირიქით სოფლიოს კაბალამ მისცა ყველა ფუნდამენტური მეცნიერება და ექვსი ძირითადი რელიგია ამის ავტორები და ამის შემოქმედი ხალხია დიდი იბერია და ჩვენ ამით უნდა ვამაყობდეთ და ეს სოფლიოს უნდა გავაგებინოთ მაგრამ სოფლიოს როგორ უნდა გავაგებინოთ 6 წიგნი მაქვს გამოცემული 3 დაწერილია აკრეფილია ყველაფერი ერთი ხემატრია ვეფხისტყაოსანში სულ სხვანაირად კითხულობს ვეფხისტყაოსანს მეორე საღმაწვილო ხემატრია და ხემატრიული ეტიუდები გამოცემის პრობლემებიცა ახლა ზაზას რამდენი შეუძლია მე არ ვიცი და იმ ადამიანებს მოკლედ პრობლემები გვაქვს თარგმნა საჭიროს გავრცელება საჭირო საქართველოში უნდა იმძლავროს ქართულმა სულმა რა ვიცი თუ ამას მხოლოდ სიტყვა ვორონთიზე გამომახვილე ყურადღება და მე აღმოვაჩინე მთელი სისტემა
როგორ ხდებოდა რიცხვების დადგენა. Მაგალითად, მე მხოლოდ იქ დავრუნდები თქვენს შეკითხვასთან. 999 ხომარი 9 თვალა მზის რიცხვი. Машин 1 თვალის რიცხვი, მზის 1 თვალის რიცხვი უნდა ყოფილიყო მისი 1/19. Ანუ 111 უნდა ყოფილიყო. 111-ია სიტყვა ბორჯღალი არის სიმბოლო მზისა. Და მთელ მცირე აზიაში ასეა და ყველგან სადაც იბერია იყო განსახლებული. Ამდენად ისა ბორჯღალი მარტო მთელ გამოსახულებას კი არ ქვია, მის ერთ ფთასაც ბორჯღალი ქვია. ამიტომ გვაქვს 7-ფთიანი, 9-ფთიანი, 9-ფთიანი და ასე შემდეგ. Ამიტომ სიტყვა ბორჯღალის რიცხვი 111 უნდა ყოფილიყო. მართლაც იანგარიშებს სიტყვა ბორჯღალას და 111 გამოგდის. Თუ საწუთროში ღმერთის რიცხვი არის 99, მაშინ მისი 1/19, ანუ მზესთან უნდა ყოფილიყო დაკავშირებული 11. მართლაც 11-ია ია. Სწორედ იმას უკავშირდება იმ ნახევარ პერიოდს მზისას და ია მზიშვილია დასავლეთში და გურიაში მზიშვილია. Ამდენად აღმოჩენილი იქნა მთელი სისტემა. ორი უნდა ყოფილიყო მეორე წევრი წმინდა ოჯახის არის მარიამ ღვთისმშობელი. მარიამ ღვთისმშობელის რიცხვი უნდა ყოფილიყო, მართლაც დააჯამებთ 222-ია. სამი უნდა ყოფილიყო მე იმის რა ქვია შვილი მესამე წევრი შვილი ღმერთია და მართლაც კვირია და ამონი კვირია შვილი ღმერთია საქართველოს დაში 333 იძლევა. ეს ნიშნავს რომ მთელი სისტემა ამოცნობილი გვაქვს. ახლა რა შეეხება კაბალას კას კარი მე-11 ასო და ა-1 ჯამში რომ მივადგათ პირდაპირ არის 111. რა თქმა უნდა ეს მზესთან არის და ბორჯღალთან არის დაკავშირებული. აი ეს მინდოდა მეთქვა დანარჩენი თუ რამე საკამათო გვაქვს. მე არ ფიქრობ რომ მე აბსოლუტურ ჭეშმარიტებას მივაგენი, მაგრამ მე მივაგენი სწორ გზას, რომელზეც უნდა ვიაროთ და ამ მიმართულებით მხოლოდ ეს პირველი და ახლა წარმოიდგინეთ ხემატრია დღეს ხემატრიაზე ვისაც კალკულატორი აქვს არ ეზარება ყველა ხემატრიაზე და ფეისბუქი გაიმსო ცრუ მეცნიერული შედეგებით რომელიც აზიანებს უნდა შევაჯეროთ უნდა ერთმანეთთან დავჯდეთ ვისაუბროთ და ისე გავიტანოთ იმიტომ რომ ამით ჩვენი საერთო საქმე ზიანდება. აი დაახლოებით ეს მიდოდა დიახ კაბალას ვარყოფითი დატვირთვა რო ქონოდა, მაშინ საქართველოში არ იარსებებდა ამდენი ტოპონიმი კაბალა. ჩვენთან არსებობს ხევი კაბალა, მდინარე კაბალა, სოფელი კაბალა, გურიაში არსებობს გზა, კაბალის გზა და ასე შემდეგ. უამრავი ტოპონიმი გვაქვს. ეს იყო დადებითი მოვლენა, სულხან-საბა განმარტავს ასე. კაბალა ეს არის ხარი გაბარებული სხვასთან, მე პერაფრაზირებას ვაკეთებ. მუდმივ სარგებლობაში და იფქთა მოსაცემად მუდმივად. ხარი ღმერთის სიმბოლოა, გაბარებული სხვასთან ისრაელში, მუდმივ სარგებლობაში და იფქთა მოსაცემად, ანუ სულიერი საზდოს მოსაცემად მუდმივად. საყოფაცხოვრებო პერიოდში იმაში ასია გადატანილი კაბალა. კაბალა თავიდანვე იყო დადებითი მოვლენა, უბრალოდ ეს რუსეთიდან შემოტანილი კალკია, მერე როგორ ვინ შეუწყო ხელი ეს ცოტა სხვა საქმეა. ეს სახელმწიფოებრივი დონეზე უნდა დადგეს. სადაც საჭიროა ყველგან მივალ, მოვიდეს აკადემია და დაფასთან დავდგეთ. ის რაც მოგახსენებთ, ყველაფერი მათემატიკურად ცხადად დადასტურებულია. აქ კითხვები არ არსებობს, კითხვები მათთან არსებობს. რატომ მოპარეს საქართველოს ქრისტემდელი ისტორია? ბატონობა და თქვენ და იქვე თუ დას პირველში რაც გამიჩნდა თავში აზრი
Alfred Nobelma, Romelmas, Andes, that's it, too. We know the popular nominante, Nobel's premisa. He can amogdua mathematicos. Magram, Israel's that is half sheet, it was Missit Solis, we got Saramis, absolutely not Huilia. Honest Quaromes, who Sarge Blumets near a barumes, Arapes are his level. I dress room is Sheheda, Mazda is Moesmina. Is outsider blatches with that Avis Musa's rebels. Allegozinza, the Gavitsani, the Ahlovit, Ertiur sits Lizinat, the Mashiko Ukwe is Gansta, the Pikri Misarum, is Rahats Gazdadga, is Rahatsas Mirdga. Is მიად გაუზარმაზარ მთას თანაც ისე თანს რომელიც გარღვევა იყო წარმოუდგენელი და მართლაც მისი პირველი